ის რაც ხდება საქართველოში რასაკვირველია ყველას არაშფოთებს და არავის ეს არ უხარია როგორ შეიძლება ნორმალურ ადამიანს გაუხარდეს ამდენი საშინელების მოსმენა მაგრამ მე მინდა კითხო იმ ქალბატონებს რომლებიც დღეს ნახე თავრობის სასახლესთან შეკრებილები ეს საფუძველს რატომ არ ეძებთ ამისას რატომ ხდება ეს ყველაფერი თუ მანდამაიც ყველაფერი უნდა იმ ხელისუფლებას დააბრალოთ რომელსაც თქვენ ებრძვით თქვენი თქვენი ცხოვრება სადიყავით მაშინ რვა პატივცემულო ქალბატონებო ეგრეთ წოდებული ფემინისტები როგორც ამბობენ და მე მიმაჩნია რომ ამ მოძრაობაში ძალიან ბევრი ნაკლული ადამიანია იმიტომ რომ ეს კომპლექსია როცა ხმამაღლა აცხადებთ და პირდაპირ მოუწოდებთ რომ ესე იგი საფუძველი რაც ერს წარმოადგენს საიდანაც შედგება ერი და ქვეყანა ოჯახი რომ აი ამის წინამდეგარი მიმართული ყველა თქვენი გამოძრაობა თქვენი ფილოსოფია თქვენი გამოსვლები მაშინ სად ძანდებოდით ეს მაინტერესებს ესაც თქვენი სააკაშვილი აი მიშა ვიზიის წარმომადგენლებს ვეკითხებ პირველ რიგში ზოგს ძუძუ მოჭამა ზოგს ფეხი მოტეხა ქალს ზოგს სკუტერი დააჯახა ზოგი საოპერაციოდ გახადა ზოგი თანა გუნდელის ცოლი შეატყვია ლოგინში და პირველი ღამის ის რო ქონდა ძალადობა რო იყო სულ მაშინ სად ეყარეთ რატომ ხმას ვერ იღებდით რაშია საქმე თუ ახალაია როლანდ ახალაიას და მზიამ იმაში რა ქვია ანანურში ნაჯახი რო დაჭეხა ქმარი მაშინ ძალადობა არის ხო თუ რამდენი კაცი რო კაცს კლავდა საქართველოში იქ თქვენი საყვარელი მიშას ხელისუფლების დროს ეს ზალადობა არის ხო ჩუმად რო ეყარეთ საერთოდ ეს გამობიძანდით ისინი უკან ბანტიანი შეკრული ხუროშიანებით და ძალიან ბევრი ცნობადი ქალბატონი დავინახეთ დღეს და ერთი გამოჩენილი ქალბატონი ირაკლი ვაჭარაძე იქ იყო აი ეს ახარ თქვენ აი ეს გინდოდა თქვენ რომ ყველაფერი დააბრალოთ ხელისუფლებას მე არავის არ ვიცავ მაგრამ ერთ რამეს ვამბობ უსირცხულობას აქვს რაღაც საზღვარი უნდა კონდეს ჯერ ეს ერთი იმ თქვენ ბინძურ ტელევიზიებში ყოველთვის ამ სიბიძურეს რო აჩვენებთ რომ ყველანაირად გინდათ რომ დააკვირნოთ კაცი რომ კაცი კაც აღარ გავდეს საქართველოში და ყველა ერთნაირი იყოს ესე იგი ან შუასხესი უნდა კონდეს და ქალი და კაცი აღარ უნდა გაირჩეს ამის დამნერგავები ხართ თქვენ და დღეს გამოდიხართ ესე იგი და დაიწერეთ ესე იგი მაისურებს რომ არა ძალადობას ძალადობის პროპაგანდისტები ხართ თქვენ პირადად. აი რუსტავი ორსვეუნები და იმ ქალბატონებს დღეს რო იქ მიბზანდით ჩანგლებით და დანებით. და ის გაგდათ ბაქრაძე ჩანგლებით და დანებით. ყველაფერს აკეთებთ იმის გამო რომ საზოგადოებაში ზიზღი დატესოთ, ცოლი ხმარს გადაკიდოთ, ქალი ქალს აღარ გავდეს. რისი პროპაგანდა ქონდა წელი ამ წლების მანძილზე და დღესაც აგრძელებთ ესე იგი. გაყნილების და პირდაპირ ვიტყვი ბოზობის და უსაქციელობის ეს იყო შეფარული თქვენი ლიბერალური ფილოსოფიით თვითონ მაგრამ გავიწყდებათ თქვენ ის ამბავი გავიწყდებათ რომ საქართველოსი კაცები არ გადაშენებულან ჯერ კიდევ არ გადაშენებულან და მე მიფორთხებია მე იმ კაცისთვის ვის ქალზე ხელს აღმართავს თავის წადაცხადია მაგრამ ზოგიერთი ქალი აღარ არის უკვე ის არის აფთარი რომელიც ებძვის თავის ქვეყანას თავის სამშობლოს თავისი შხამიანი ენი თავის საქციელით და ყველა ვინც იქ მზანდებოდით კარგადღად გასიებულები იმ ორგანიზაციების ფულებით რომლებსაც უნდათ ჩემი ქვეყნის წაშლა ქართველობის წაშლა საერთოდ როგორ ბედავთ ერთი ქალი ვნახე გარიცი რაგვარია ესე ხმები აქვს ასე გამოშვერელი 4-5 თავი აქვს ნაკლული ეს იზღება მთელი ქვეყანა ალბათ და ალბათ კაცი წესი რაღაც უნახია როგორ აღე პირს შე დაპალო აქედან გეუნები პირდაპირ და პატრიარქს როგორ შებედავ ესე იგი თენი ჩვენი არსებობა ჩვენი ქართველობა იყო ყოველთვის დამოკიდებული იმაზე რომ ქალი იყო ჩვენთვის ყველაფერი ქალმა მოგაქცია თამარ მეფის დროს სოფლიოში ცოტა ყაპუჭებით დარბოდა მთელი ევროპა მაშინ გაუქდა საქართველოში სიკვდილით დაჟა დედისნება ქალისნება როგორ წაბილწეთ თუ დაგავისწრეთ რას პლიკინებდა ჭიაბერაშვილი და
კოზირიზე რას ამბობს ყოველდღე? ქართლის დედას ხარ რა დააჭერინეთ ხელში? როგორი შეურაცხყოფა მიაყენეთ? ვინზე ლაპარაკობთ თქვენ? თქვენ დედაკაცებიც არ ახართ. თქვენ ახართ მიშა ვიზიას ნაბოზრები. ეხლა წადით და მიჩივლეთ სადაც გინდათ და გახსოვდეთ. პასუხს აგებთ არ გეპატიებათ. აი ეს ვითომ ასეთი გუმანური აქციები რომ ესე იგი აღარ მოხდეს, ვინ არის ამის მომხრე რომ მოხდეს? ყველა წინაღუდგებ ამას. ჩვენ თვითონ დავიჯით იმ ხალხს, ვინც ცოლზე ხელს აიღებს, უმიზესოთ. მაგრამ ცოლებიც უნდა მოიქცენ ისე, როგორც ქართველ კაცს ეკადრება. ჩვენ არა ვართ არც ჰოლანდიელები, არც ფრანგები, არც ევროპელები, ჯერ ისევ ქართველები ვართ. და სანამ გვაქცევდეთ იმათ, რათაც გინდათ, დიდი დრო დაგჭირდებათ. და თქვენნაირები უფრო ადრე გადაშენდებიან, ვიდრე საქართველო. და დაიმახსოვრეთ კიდე, ერთხელაც პირს გააღებთ და პატრიარქს ახსენებთ და მე თქვენ გაჩვენებთ, სერ ძალადობა როგორ უნდა მაშინ და არ გემოქრებით. მთელი ერი დადგება პატრიარქის გვერდით და ჩვენი ქართველობის გვერდით. სირცხვილი არასაც ვერ აკეთებ და როგორ თქვენ იქცევით. კარგად დაატრიალეთ და ნახეთ, რას ბინძური გადაცემები გაქვთ ყოველდღე. ჯერ ქალიშვილობის ინსტიტუტი მოშალეთ და დასწირეთ ამით ყველას, ესე იგი. პედერასტები და ხურუშიანების მეტი არავინ არ აკავთ ტელევიზიაში, არასოდეს. კონჩიტები და ვიღაცები. და მე გამოდიხართ და ჭკუას გვარიგებთ კიდე ვიქიდან. არ გამოვეგ ამბავი და მარტო მე არ ვომობ. გაგიზიანებულია მთელი წესიერის თბილისი და წესიერის საქართველო თქვენი უსაქციელობით. ეხლა არაჩუნეთ ეს ისინი რა ქვია, ჩანგლები და კოზები. და მაგ კოზები და ჩანგლებიც სადაც წაეთრევით, იმასაც გაყურებდებ ძალიან მალე. ეხლა წაეთრევით და კარგად იყავით.